ეს რა არის? ვერაფერს ვერ ვაკეთებ. მოიცა ჯერ კატსინია. კატსინი ეგ რა არის? ანუ კატსინი არის თამაშის ნაწილი, როცა უბრალოდ ელოდები, რომ სიუჟეტს გაეცნო. აა, გასაგებია. აუ, რა ნუბი ხარ? ნუბი? ეგ რას ნიშნავს? ნუბი არ იცი რა არის? ანუ ახალბედა ხარ თამაშში და არ იცი ჯერ რა და როგორ უნდა გააკეთო. კარგი. აუ, რა ბანე თამაშია, აღარ მინდა. კაი, ნუ არა იჩქვითებ ახლა. ეგ რაღა არის? ანუ rage quit არის, როდესაც თამაშს ტოვებ გაბრაზებულზე. ხო, კარგი. ჰაჰაჰა, მთელი თიმი მე გაქერეთ. რა ქენი? გაგქერეთ, ანუ მთელი თიმი მე გათრიეთ, ისეთი ძლიერი მოთამაშე ვარ. მე მოვიგე ძლივს! ეგ იმიტომ რომ ზედმეტად OP იარაღი გაქვს. რა მაქვს? OP, ანუ overpowered, ზედმეტად ძლიერი იარაღი.